გამარჯობათ ბატონო ლაშა. სიტყვის არასწორი ვერსია მოისმინეთ ბოლოს. ინფლუენსერი. ქუსაშვილი თუ მეჭიაური? პოზიტიური კუთხით მეჭიაური უკვე. ტაქსის იძახებთ ხოლმე თუ ალბეძე აჩერებთ? ალბეძე ვაჩერებ. ბავშვი რომელი უფრო პასუხისმგებელი, ოჯახი თუ სკოლა? ოჯახი სკოლაა. ბლოკჩეინის არსის გაგებაზე რამდენი დრო დაგჭირდათ? აი ახლაც ვჭირდება რა. რომელი ტემპერატურა გირჩევნიათ, პლუს 45 თუ მინუს 25? პლუს 45, მაგრამ გააჩნია ქვეყანას. სახლში აზიური ფაროსანა რომ იპოვოთ, რას იზამთ? რასაკვირველი შევესწები ევროპული სკოლასაც. პირველი ხელფასით რა იყიდეთ თუ გახსოვთ? პირველი ხელფასით 1995 წელს შვეიცარიის ბაზელში ვიყიდი ბიგ მაკი მაკდონალდში. ნეკროლოგებიდან რა სიტყვა დაგამახსოვრდათ? ვიუწყებით რომ ბოლოს რა დაგუგლეთ? ბოლოს დაგუგლე რასაკვირველი საკუთარი თავი. ხშირად გუგლობთ ხოლმე საკუთარ თავს? არა, ხშირად გუგლობ, მაგრამ რაღაც რეცენზიის პოვნა მინდოდა და ვერ ვიპოვე და ამ კუთხით ვიპოვე და ბარემ ჩემი კიდეც ავიკითხე. რაც ადამიანს უყვარს. თქვენი უფლება რომ იყოს შემდეგ ქარიშხალს რას დაარქმევდით? პრინციპში ყველა ბოლო დროინდელ ქარიშხალს გვია ბიძინა. ყველაზე ბევრი რამდენი ხინკალი გიჭამიათ? არა, ხინკის დიდი მოყვარული, მაგრამ ისეთი რა ქვია განსაკუთრებული თუ კრიტიკულობის დროს ორი და ნაკლები თუ კრიტიკულობის დროს 9. დილით მაგვიძარას მერამდენე გადაწევიდან იწყება უნამუსობა. ეს რაღაცაა ზარი თუ ჩამესმის, ეს უკვე შინაგანი ხმაა. ანუ გადაწევა არ გჭირდება გასაგებია შინაგანი ხმა. გერმანელს რომელ ქართულ სიტყვას ასწავლეთ? გერმანელს? ყველაზე მეტად ეხლა რაც გამახსენდა სწორედ რომ ვითომ გერმანული ქართული სიტყვა მე ვარ ანტიფაშისტი და ანტიფაუსტი. ამ წინადადება. ამ წინადადება. შევესწრებ იმას. შუაშისტი კარგი ადამიანია თუ ცუდი? ანუ მე მეშინია მაქსიმალიზმის. შავი და თეთრი არ არის ამბავი. გადავალუკე, გადაგები, შეიძლება რომ. დესკტოპზე რა სურათი გიყენიათ? დესკტოპზე მიყენია საჩვენს არც თუ კარგი, მაგრამ ამაზე რო ვიწყებ, არც თუ კარგი არა, არაფერი ისეთი განსაკუთრებული შინა ასის მაგრამ უმეტესად გაბრეულია. როგორ ხალს არ შემოუშვებით სახლში? ნათესავ კარლებს. რატო? ხუბრო, ძალიან მომარჩა. უმეტესად ეს განსაკუთრებით მრავალ მნიშვნელოვანი ღიმილით მაყურებელი ქალები არიან ხოლმე ნათესავ ქალები. ყველაზე მეტი რა ალკოჰოლი დაგილევიათ და რამდენი? არა, აფსავს. თითქმის აფსავს. აი, თითქმის გერეგ საერთოდ აფსავს. მაქსიმუმი ერთი ჭიკა აფსურსულია და რა კავკასიელი. აა, ჩtildeოეთ საითა აქედან. ვაი მე. ვისაც 20 წელი არაფერი წაუკითხავს, რის წაკითხვას ურჩევდით? ხადაგიგო. მე მგონი ყველაზე კარგი ეტაპია. სელფებს თუ იღებთ? არა. შეიძლება რომ გადაიღოთ? არა, ვიცი კი, მაგრამ არც ვიცი და მე ბძულ. დიდი მადლობა.